მოგესალმებით. დღევანდელი ვიდეო მიუძღვენით ერთ ძალიან ლამაზ ისტორიას, რომელიც ბევრი ადამიანის ცნობის მოყვარეობას დააკმაყოფილებს. თუმცა ისიც მინდა დავაკონკრეტო, რომ ჩვენი სურვილი არასოდეს ყოფილა ვინმესთან თავის მართლება, ან კიდევ ადამიანების ცნობის მოყვარეობის დაკმაყოფილება, რადგან თემა ეხება ჩვენი ცხოვრების ძალიან საკრალურ და ძვირფას მომენტებს. ასე რომ არ ყოფილიყო დღევანდელი ვიდეო, ბევრად უფრო ადრე მომზადდებოდა. პირადად ჩემი მიზანი ამ შემთხვევაში უფრო აღმატებულია, ვიდრე ჭორაობა და ვინმეს გაკიცხვა. და თუ კი გარკვეული გულწრფელი ადამიანების კითხვებსაც გასცემს პასუხს, მაშინ ორმაგად კარგი საქმე გამიკეთებია. ვიდეოში გამოყენებულია დოკუმენტური მასალები, ბიბლიური ციტატები და ისტორიის შესაბამისი ამონარიდები მხატვრული ფილმებიდან. ასეთი ფორმა არჩეულია მხოლოდ და მხოლოდ სიტყვის არსის უფრო ღრმად ჩასაწოდომად და გასააზრებლად. აგრეთვე, იმასაც წინასწარ მოგახსენებთ, რომ მაქსიმალურად ვეცადე გამომეტოვებინა ისეთი ადგილები, რომელიც გასამეორებლადაც კი რაღაც უხერხულებას იწვევდა ჩემში. ასევე, შეგნებულად გამოვტოვა ძველი სიუჟეტის ის ადგილები, სადაც მშობლები საუბრობდნენ, რომ იგივე ადამიანებისთვის ძველი იარები არ გამეხსნა. ასე რომ, თუ კი გაკეთდა დაკარგულების პირველი და მეორე ნაწილი მათ მიერ, ვინც არც კი იცნობდნენ ამ ისტორიის გმირებს და ინფორმაცია ჭორებიდან და შორეული ნაცნობებიდან მოიპოვეს, მით უმეტეს, რატომ არ შეიძლება უკეთესი მესამე ნაწილი გაკეთდეს და შემოგთავაზოთ, ვინაიდან მე ამ ამბის აბსოლუტურად ყველა დეტალის შემსწრე და მონაწილე გახლავართ. მოკლედ, გიწვევთ კინოთეატრში. დაკარგულები. აი ასეთი სათაური შეუსაბამის ისტორიას, რომლის შესახებაც 2001 წლის ნოემბერში დაიბეჭდა პირველი სტატია და ამას მოჰყვა სხვა გადაცემები და სტატიები დაწყებული 2003 წლიდან. რატომ იქცა ეს ამბავი ასეთი აჟიოტაჟის საგნად და რატომ გახდნენ ამ ისტორიის გმირები სალანძღავნი და დასაგმობნი? შეესაბამებოდა კი ეს სიტყვა დაკარგულები რეალურ ამბავს? თეოფილე მალაქიას საიდუმლო საქმე და მისი ერთ-ერთი სტუდენტის სკანდალური აღიარება. დაკარგულების ისტორიის გაგრძელება. მართალია, მე არანაირად არ ვეთანხმები სიუჟეტის დასათაურებას სოციალური გაგებით, რომელსაც ჩემს მიერ მომზადებული ვიდეოთი ვასაბუთებ. და ის ფაქტიც, რომ დღეს მე თქვენთან საუბრო, ამის დადასტურებაა. თუმცაღა არის სათაური დაკარგულების სიმბოლური გაგებაც, რომლის შესახებაც ვიდეოს დასასრულში ვაპირებ საუბარს. ჩვენი ცხოვრების ისტორიაზე აგებულ ყველა სიუჟეტში და სტატიაში ფიგურირებდა 33 სტუდენტი და უცნაური რელიგია. ქართული ლექტორის მიერ შექმნილი უცნაური რელიგია და კანადაში წაყვანილი 33 სტუდენტი. რაც შეეხება უცნაურ რელიგიას, ვფიქრობ დღესდღეობით ყველასათვის ცნობილია და ჩემის მხრიდან ამის ახსნა განმარტება ვფიქრობ არც იქნება მართებული, რადგან ამ ეგრეთ წოდებულ რელიგიაზე ბატონი რეზო იგივე თეოფილე მალაქია, აი უკვე რამდენი წელია საუბრობს და ამ საუბრებს ასაჯაროებს YouTube-ზე და სოციალურ ქსელში. ათასობით ჩანაწერი მოიპოვება დღესდღეობით. ეს უცნაური რელიგია საბჭოთა კავშირიდან ახლად გამოსული წარმართული რელიგიის საქართველოსთვის მართლაც უცნაური იყო. ადამიანებმა, რომლებსაც ქრისტიანობაზე დამახინჯებული წარმოდგენა მხოლოდ გაუნათლებელი, მართლმადიდებელი რელიგიის მსახურთაგან ჰქონდათ, ბიბლიური ქრისტიანობა უცნაურად ეჩვენათ და არც იყო გასაკვირი. მეორე ტიმოთეს მეოთხე თავის მესამე მეოთხე მუხლებში ვკითხულობთ. ვინაიდან დადგება დრო, როდესაც საღმოწყვრებას ვერ აიტანენ, არამედ თავიანთი გულისთქმებისამებრ შემოიკრებენ ყურის მომქავებელ მასწავლებლებს, ჭეშმარიტებას ყურს აარიდებენ და ზღაპრებისკენ მიმართავენ. სანამ ისტორიის მოყოლა შევუდგებოდე, ერთი ადგილი მინდა მოგიყვეთ ბიბლიიდან, რომელიც კიდევ უფრო ნათელს მოჰფენს იმას, თუ რისი თქმა მინდა ამ ვიდეოთი და საით მიმყავს საუბარი. მოდით ნახოთ ძველი აღთქმის დაბადების წიგნის მეორე თავის მე-16-17 მუხლები და პარალელზე იგივე დაბადების წიგნის მესამე თავის პირველი მუხლი. მეორე თავში ვკითხულობთ: უბრძანა უფალმა ღმერთმა ადამს, ბაღის ყოველი ხისგან შეგიძლია ჭამო, ოღონდ კეთილისა და ბოროტის შემეცნების ხისგან არ შეჭამო, რადგან რა დღესაც შეჭამ, სიკვდილით მოკვდები. ხოლო მომდევნო თავში კი ვკითხულობთ: ღმერთის მიერ შექმნილ ბელურ ცხოველებს შორის გველი ყველაზე ცბიერი იყო. კითხა გველმა ქალს: ნუ თუ მართლა გითხრათ ღმერთმა, ბაღის არც ერთი ხის ნაყოფი არ შეჭამოთო?
თუ დაბადების წიგნის მეორე თავის მე-16 მე-17 მუხლებს მიაქცევთ ყურადღებას, უფალი ადამიანს ეუბნება, რომ მას აბსოლუტურად ყველა ხისგან შეეძლო ნაყოფის ჭამა და მას გაფრთხილებას მხოლოდ ერთი ხის ნაყოფზე აძლევს, რომლის ჭამის შედეგადაც ის მოკვდებოდა. ხოლო თუ ამის ფონზე დაბადების წიგნის მომდევნო მესამე თავის პირველ მუხლს წავიკითხავთ, ვნახავთ ცბიერი სატანა, რომელიც გველის ფორმით მოვიდა ადამიანთან, როგორ დამახინჯებული ფორმით აძლევს კითხვას ქალს. ნუ თუ მართლა გითხრათ ღმერთმა, ბაღის არც ერთი ხის ნაყოფი არ შეჭამოთო? გველი კი არ იმეორებს უფლის სიტყვას, რომელიც მხოლოდ ერთი ხის ნაყოფის ჭამაზე აფრთხილებდა ადამიანს, არამედ ცვლის და ეუბნება, არც ერთი ხის ნაყოფიო. ვინც ბიბლიას კარგად იცნობს, ნათელი ჭეშმარიტება, რომ სატანის ყველაზე ეფექტური ხერხი არის ადამიანისთვის ტყუილნარევი სიმართლის მიწოდება. ყველა ადამიანს შეუძლია თავისი ცხოვრებიდან, ან თუნდაც მხატვრული ნაწარმოებებიდან, თუ კინოფილმებიდან გავიხსენოთ მომენტები, როდის ყოფილან ადამიანები ყველაზე ადვილად მოტყუებულნი. პიროვნება, რომელიც თავიდან ბოლომდე ტყუილს გეუბნებათ, მას ადვილად ამხელთ. მაგრამ ვინც სიმართლეში მომწამლელ ტყუილის ერთ პაწაწინა მარცვალს გაურევს, ისე ადვილად მოტყუდებით, რომ თავადაც ვერ მიხვდებით. და ბევრი ადამიანის ცხოვრება სწორედ ამ პაწაწინა ტყუილის მარცვლის გამო დატრიალებულა უკუღმა. იგავნი სოლომონისა, მე-14 თავის 24 მუხლი ასე გვასწავლის: ჭეშმარიტი მოწმე სიცოცხლეს იხსნის, ტყუილის მოლაპარაკე კი მოღალატეა. ახლა კი 33 სტუდენტს დავუბრუნდეთ, რომელთა ცხოვრების შესახებაც მომზადდა სიუჟეტი ჩვენს მიმართ მტრულად განწყობილი ადამიანების ინტერესის დასაკმაყოფილებლად. საქართველოდან წამოვედით 32 ადამიანი, რომელთა რიცხვშიც შედიოდნენ ბატონი რეზო, მისი მეუღლე, მისი შვილი და მისი ახლო ნათესავი. ეს უკვე 4 ადამიანი გამოვაკელით 32-ს და დარჩა 28 და არა 33, როგორც შეთითხმელ სიუჟეტშია განცხადებული. ამ 28 ადამიანიდან სტუდენტი არავინ ყოფილა. სიტყვა სტუდენტი კიდევ ერთი ტყუილის თითქოს და უვნებელი მარცვალი იყო, რომელიც მსმენელის გონებაში ძალიან ახალგაზრდა, თითქმის ბავშვს წარმოასახვინებს და შესაბამისად უცნობი ლექტორიც უფრო მეტად მონსტრად წარმოგვიდგება. ამ 28 ადამიანიდან მხოლოდ 7 იყო ბატონი რეზოს ყოფილი სტუდენტი. მათი ასაკი იყო 25 წლიდან 33 წლამდე. დანარჩენები ვიყავით ზოგი ბატონი რეზოს ლექციების თავისუფალი მსმენელები და ზოგიც ოჯახის მეგობრები. ჩვენ შორის ყველაზე მცირე ასაკის იყო 2 გოგონა. მათი წლოვანება იყო 20 წელი და მათგან ერთ-ერთი წამოვიდა თავის 33 წლის დასთან ერთად. ჩვენ შორის იყვნენ კიდევ ერთი წყვილი დები, ერთი დაძმა, 2 დაოჯახებული წყვილი. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ 3 წყვილიც შემდეგ დაოჯახდა, როდესაც კანადაში ჩამოვედით. ჩემი ბავშვები. ახლა რაც შეეხება ბატონი რეზოს სურათს, რომელიც რეპორტაჟ შიგადაშიგ დაყვებოდა. სურათს ფერებს უცვლიდნენ, ფოკუს ატრიალებდნენ და ისეთი მუსიკის ფონი დაყვებოდა, თითქოს საშიში მანიაკის ფოტო ესე არის ეპოვნა და საზოგადოებას აფრთხილებდნენ, თავი კარგად დაეცვათ მისგან. თეოფილე მალაქიას ნამდვილი სახე. ხოლო ონლაინ გაზეთის სტატიას კი საერთოდ უცხო ადამიანის, ვიღაც უცხოელის სურათი ჰქონდა დართული. არც ეს არის გასაკვირი, როგორი ნამდვილი ტექსტიც იყო სტატიაში, სურათიც ასეთი ნამდვილი იყო. ჩვენ კი ასეთ რეზო ბაქრაძეს ვიცნობდით უკვე თითქმის 15 წელი, ზოგი კი მეტი, და ლამის ამ ფილმის გმირების სიტუაციაში აღმოჩნდით. გაიცანი ჩემი სავლე საუკეთესო მეგობრე, ფერმის გამგე აპექსი, ბიბლიოთეკარი ალექსი, ბაქოსი მისი ვაჟი ამბროსი. დავიწყოთ. აჰ, ესე ჩვენი ძირფასი სწავლე. ჩემო სწავლე. ვაი. აი ამ ამონარიჩი ბატონი რეზოს დახასიათება კი
ნამდვილად გონება შეზღუდულობის და უნიჭობის შედევრია. უცნაური ლექტორი, გენერალი, რელიგიას ამოფარებული თაღლითი, სულიერი და ფიზიოლოგიური მამა, ქაჯი, ეშმაკი და ადამიანი, რომელმაც ბევრი კარგი გააკეთა. გენერალი, სულიერი მამა, ამასთან ერთად ფიზიოლოგიური მამაც, თაღლითიც, თან ისეთი ქაჯი და ეშმაკი, რომელმაც ბევრი კარგი გააკეთა. ასეთ სიბრძნეს ადამიანი ხშირად ვერ მოისმენს. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ბრალდებაზე. საერთო ყულაბა. ისინი ერთად ცხოვრობენ და საერთო ყულაბა აქვს, საიდანაც თანხებს ბაქრაძე ანაწილებს. დიახ, ჰქონდა საერთო ყულაბა, ვიდრე ყველანი ჩვენს გზას დავადგებოდით. როდესაც საქართველოს დასატოვებელ თანხას ვაგროვებდით, ერთ ადამიანს საშუალოდ ამერიკული $100-დან $400 ჰქონდა. ზოგს კი არც ერთი ცენტი. აი ყოილარიონ, ასე შიშველი გადაეული ვითხოვარდა ქალაქში. ასხოლა მე ვფიქროს, ვითარ პირო დავადგინო. მაგას სადადგენა უნდა, კაცო? ის სახლი უნდა ქალაქში? უნდა. კარი უნდა? უნდა. ფარა უნდა? სადა? მერე სადა ეს ფარა? მაგალითად, ერთ-ერთმა ქალბატონმა, რომელიც სოფლიდან გახლდათ და ერთი ძროხის მეტი საკუთარი არაფერი გააჩნდა, ბატონ რეზოს თხოვა: ოღონდ თქვენთან ერთად წამოვალ და ამ ძროხას გავყიდი და დარწმუნებული ვარ, გზის ფულს მაინც მოვუყრი თავსო. სწორედ ამ საერთო ყულაბის წყალობით იყო, რომ არც ბატონმა რეზომ და არც ჩვენ მას არ მივეცით ამ ერთადერთი ოჯახის მარჩენალის გაყიდვაზე თანხმობა და საერთოდ ჯიბეში ხელჩაწყობილი წამოვიყვანეთ. სხვათა შორის ეს ადამიანი ახლა ინგლისის მოქალაქეა. ფაქიზო, ხო არ გაგვეყიდა? ფაქიზო? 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 ჩვენ დროხაზე აი, ოი, მაგი. და ფებედი, მაგა. ფაქიზი კაკაში. დავავა. სანგარტენდა, ფაქიზო. დიახ, იმ ადამიანების გასაგონად ვამბობ, ვისაც მეგობრობის სიყვარულის არაფერი გაეგებათ. ვქონდა საერთო ყულაბა მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ გადანაწილებულიყო თანხები და ყველა ერთ პირობებში ყოფილიყავით, მანა ჩვენს მიზანს არ მივახცევდით. მიზანი კი იმ ეტაპზე ისეთ ქვეყანაში დამკვიდრება იყო, სადაც ახალგაზრდა საკუთარი თავის რეალიზაციის მოხდენა შეძლებდა და თვითონ დადგებოდა ფეხზე. საერთო ყულაბამ ჩვენ ძალიან დიდი სამსახური გაგვიწია. მისი წყალობით არის, რომ უმეტესობა ჩვენგანი სხვადასხვა ქვეყანაში ვცხოვრობთ. ზოგი ინგლისშია, ზოგი ავსტრალიაში, ზოგიც კანადის სხვადასხვა პროვინციებში. საერთო ყულაბის დახმარებით დავიწყეთ ფეხის ადგმა კანადაში და ადგილის დამკვიდრება. საერთო ყულაბამ თავისი ძალიან კარგი როლი შეასრულა ჩვენი ცხოვრების საწყის ეტაპზე. არ მინდა გამორჩეს, რომ ამ 28 ადამიანიდან, რომლებიც ბატონ რეზოსთან ერთად წამოვიდით საქართველოდან, სამი საქართველოში დაბრუნდა, ორი ძალიან მალევე და ერთიც კანადიდან. ყველა საკუთარი საცხოვრებელი ფართი გვაქვს, ნორმალური სამსახურები, ზოგი დაოჯახდა, ზოგიც კარიერით დაკავდა. ახლა კი ვეცდები თანამემდევრული ვიყო ისტორიის მოყოლაში. როგორ გამოიყურება და რასაკეთებდა ხელოვნებათ მცოდნეობის განთქმული ლექტორი აუდიტორიასა და საკუთარი სახლის სარდაფში? დავიწყებ სულ თავიდან. ჩვენ ყველანი ჯერ კიდევ საქართველოში ვართ და სიხარულით ვესწრებით ბატონი რეზოს ლექციებს. უმეტესობა ჩვენგანი როგორც თავისუფალი მსმენელები. ეს ლექციები ტარდებოდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, მეორად ფაკულტეტზე, ხელოვნებისა და რელიგიის ისტორია და თეატრალურ ინსტიტუტში. ლექციები საოცარი პოპულარობით სარგებლობდა. აქ ლექტორისგან ვისმენდით ისეთ ლიტერატურ წყაროებს, რომლებიც ჩვენ სასკოლო პროგრამაში არ შედიოდა და არც წიგნები იყო გამოცემული დიდი ტირაჟით. უმეტესობა კი ქართულ ენაზე არც მოიპოვებოდა. ეს ჩემი ვერსიაა, მაგრამ მოდით ქალბატონ დალი ყარაულაშვილსაც მოუსმინოთ. მას არ ქონდა არამედი კომპლექსი. მას შეეძლო ლექციებზე ებიც სიტყვა. ქალბატონი დალი ფიქრობ ფროიდის ნაშრომების შესახებ ლექციას დაესწრო, საიდანაც ინტელექტის შეზღუდულობის გამო სიტყვების სექსი და სექსუალური ცხოვრება ბილციტყვაობა დაყიქვა, ხოლო გენიოსი მხატვრების რეპროდუქციები კი პორნოგრაფიად. აქ კი ქალბატონ დალის თუ დაუჯერებთ, თავადაც მიკვირს ცოცხალი როგორ დარჩი. არაულაშვილო იმეორებს, თუ ღმერთის გწამთ, ფანჯერა გამოაღეთ და გადახტუტო. დარწმუნებული ვიყავი, რომ მეხუთე სართულზე რო გადახტარიყავი, არაფერი მომიგებდა. მე ორი წუთის მანძილზე მეუნეოდა გადახტი, ყარაულაშვილო. ნუ გეშინია, ანგელოზები დაგიჭერენ, გადახტი, ყარაულაშვილო, ასე მიმეორა რამოდენიმე წუთი. ეს რაც შეეხება ბატონი რეზოს ლექციებს, აქ ჩვენ ნახეთ ორი სხვადასხვა ინტელექტისა და ცნობიერების ადამიანის აქმა ერთი და იგივე მოვლენის შესახებ.
პირადად მე ქალბატონის დალის საუბარს ასე შევაფასებდი. ენა წინგაურდი, ის გონება უკან არჩება. ახლა კი ადამიანების მიმართ მიკერძოება რომ არ დამწამოთ, შემოგთავაზებთ ვიდეოს, რომლის ნახვის მერეც საკუთარი ინდივიდუალური აზრი შეგიმუშავდებათ მასზე ჩემი დახმარების გარეშე. ამრავი პრობლემა მქონდა, რამოდენიმეჯერ რისი გაზვიადებაც არ მინდოდა, თვითონ მაღაზიის დირექტორს მიმართე, ერთხელ წამოვიღე ტორტი, რომელიც შუაში დაობებული იყო, უჩუმრად მივიტანე, გამომიცვალეს. მეორედ წამოვიღე კეჩუპი, სადაც მატლები იყო და გადმოუსხიდე, ის მატლები თვითონ ამოვაგებინე და დაიბარეს, შემომტანე და გამომიცვალეს და ხმა არ მომიღია და მესამე ვიყიდე ყავა, მოვადუღე ყავა, ყავა ყარს არის ბლანტი, ბავშვმა მოსვა. და დაიწყო მაშინო გულისრევა. მამაკაცებმა არ დალიეს, ეს ყავა წამოვიღე და უთხარი, გოჩა, გოჩა ქვია მაღაზის მეპატრონეს და გვარი არ ვიცი. გოჩა ჩუმად გავიყვანე და გოჩა მეთქი ყავა დაზიანებულია, გაფუჭებულია, არ ვიცი შენახვის ბრალია, არ ვიცი შეუმტანია დამნაშავე. მიხედეთ ხო ამ პრობლემას, თქო ჩუმად გეუნებით ხო. გამიშალა ხელები ასე და მეორე აშუაში ვარ რომ მე ხوار ვაწარმოებო ყავასო, შენო მისამართიციციო. ჩემი ბრალი არ არისო და მიხედე შენ შენ საქმესო და თუ პრობლემა გაქო ამ მაღაზიაში ნუ ხარ შემოხარ, მაღაზიაში შემოსვლას ვერ ამეგზალავ მეთქი და წავედი. გამოიძახე პატრული, გაჩვენე საყრულებული ყავა. მე ვარ თურმე ჩამშვები, კლაუზონი კი და მომჩივანი ხალი. გადის ამის შემდეგ ორი კვირა. შევდივარ მაღაზიაში, უკვე ვაკვირდები და ისევ ყიდულობ. გამოდივარ და მეუბნება, შენ ქალბატონო დალი, ამ მაღაზიაში ვეღარ შემოხვალ. მეკითხები, გოჩა, რატო? ეს ხე შენი სახლი არ არის. ჩემი ობიექტიაო და არ მოგემსახურებიანო. მაღაზიაში ყიდულობ ხოლმე პროდუქტებს. დიახ. არ ყოფილი ხარ? კი, ძალიან. ძალიან კარგი. ანუ ვადა გასულიან რამე ხოლში. არა. ძალიან კაი მაღაზია. არ ყოფილი ხარ მომსახურებით? ძალიან. უკაცრავ, თქვენ ხშირად ყიდულობთ ამ პროდუქტებს? მაყოფილი ხართ? კი, ძალიან მაყოფილი ვარ. ანუ პრეტენზია არ ქონიათ ან გაფუჭებული ან ვადაგასული პროდუქტები? არა, ყველაფერი კარგი. ეს არის მეორე სავაჭრო ცენტრი. თქვენც ხართ მყიდველი თუ მუშაობთ? კი, მე მომხმარებელი. მომხმარებელი. ხო, ანუ პროდუქტი კარგია. ძალიან კარგი, საუკეთესო. ვინც გავაჩერეთ, ყველა მაყოფილია. რაღა მანდამაიც ქალბატონი დალი დატოვეთ, ესეთი მაყოფილო. ხონ არის ეს ქალბატონი აგრესიული? იმასთან კონსულტანტებთანაც და მოლარეებთან როცა შემოდის ყოველთვის აგრესიულად იქცევა. ანუ ეს ერთხელ ორჯერ სამჯერ არ მომხდარა? ორ შემთხვევა არ ყოფილა კი, ნამდვილად. თუ გინდათ ხებსაც კითხეთ მოლარეებსაც, აი ლუბოი ადამიანს თვითონ არის ეგ ადამიანი ეგეთ კონფლიქტური. ვერ რას ფიქრობთ ამ სუპერმარკეტზე? ძალიან კარგი, კი. აქ დავდივარ და აქ ვაჭრობ ყოველ დღეს. პერსონალი თუ არის თავაზიანი, თუ გეხმარია? კი, კი. შემოსვლას ვერასწრებ, რომ იკალათაც გაწვდიან და იქ ყოველგვარ დახმარებას გიწევენ. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით ქალბატონ დალის მივმართავ, რადგან დარწმუნებული ვარ, რომ მას ეს ვიდეო არაფრის დიდებით არ გამორჩება. მანამდე კი წაგიკითხავთ სოლომონის იგავებიდან მე-11 თავის მესამე მუხლს. ფელტ უბიწობა წარუძღვება, მოღალატედ კი ორგულობა გაანადგურებს. ქალბატონო დალი, ერთი ეპიზოდი მეც მინდა რომ გაგახსენოთ, რომელსაც მეც შევესწარი. კარგად მახსოვს ის დღე, სტამბულში თქვენ ბატონ რეზოს პასპორტის სურათის თხოვეთ. ბატონ რეზო, ერთი ეგზემპლარი მეც მაჩუკეთო. ბატონმა რეზომ ხუმრობა ნარევი ხმით გითხრათ, დალი რა დგინდა ჩემი სურათი, არ მითხრა რომ ჩემზე გიჟდებიო. თქვენ ამაზე განაწყენებული ხმით უთხარით. კარგით რა ბატონო რეზო, ხომ იცით მე თქვენ როგორ მიყვარხართ და პატივს გცემთ? ასე რატომ მეუბნებითო? მისი პასუხი კი ასეთი იყო: ეხ დალი დალი, დრო გავადა ხასავით გამყიდიო. ამის მერე ბატონმა რეზომ აიღო სურათის ერთი ეგზემპლარი და გაჩუქათ. თქვენ განაწყენებული სახით გამოართვით სურათი. გავიდა დრო. თქვენ ამ სურათი ტელევიზიაში მიბრძანდით ერთი სავსე ჩანთა ტყუილებით და ისეთი ცინის მწამებლური ორომტრიალი გამართეთ, რომ კაცს ეგონებოდა, სულ ცოტა ერთი წელი მაინც იცხოვრა ალბათ იმათთანო. არავინ კი იცოდა, რომ მხოლოდ ერთი თვე იზიარებდი ჩვენთან ერთ ჭერს და ამ ერთი თვის განმავლობაში დღეში ერთი საათი გქონდა ჩვენი ნახვის საშუალება, საღამოს, როდესაც სახლში ბრუნდებოდი. უმეტესობა ჩვენგანთან ვერბალური კონტაქტიც კი არ გქონია,
და თავად მე ალბათ ორჯერ ან სამჯერ ვიქნები თქვენთან დალაპარაკებული ისეთ საყოფაცხოვრებო თემაზე. სავარაუდოდ ეს საუბარი ერთი წინადადებით შემოიფარგლებოდა. ქალბატონო დალი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის საზოგადოების აზრი არ არის წარმმართველი და მით უმეტეს იმ საზოგადოებისა, რომელ ქვეყანაშიც არ ცხოვრობთ, მაინც დიდი ზარალი მოგვაყენე. ამ ზარალში იგულისხმება ჩვენი მოხუცი მშობლების მოწამვლა გარკვეული დროის მონაკვეთით, მანამდე, სანამ რამოდენიმე ოჯახის წევრი თავად გვესტუმრებოდა. მათთვის ხომ ძნელი იყო თქვენი ამდენი ცილის მწამებლური გადაცემებისა და სტატიების გასაჯაროების მერე საზოგადოებაში ცხოვრება. ამის შესახებ მოხუცებს ხშირად უსაუბრიათ ჩვენთან. მიუხედავად ამ ყველაფრისა, არ გიბრაზდებით და გვიპატიებია, თუმცა იმას, რაც თქვენ გააკეთეთ, კარგი აღზრდილი ადამიანი არ იკადრებდა. გვიპატიებია, იმიტომ რომ როგორც ძველი ბიბლიური ქრისტიანები იტყოდნენ, არ იცოდით, რას აკეთებდით და სამწუხაროდ არც ახლა იცით. არ იცით, რომ ჭეშმარიტი სიყვარული ისეთი რამეა, რომელიც დროს, სივრცეს, სიტუაციებს, მოვლენებს არ ექვემდებარება და მოკვდავი ადამიანისთვის ფაქტიურად გაუგებარი. დიახ, მოკვდავი ადამიანისთვის, მაგრამ არა ქრისტიანისთვის. ასევე მეგობრობა, ურთიერთგატანა, ერთგულება, ეს ძალიან იშვიათი მოვლენა გახდა ჩვენ საუკუნეში. ამ მხრივ ჩვენ იღბლიანი ადამიანები აღმოვჩდით, რომ უფალმა ასეთ გარემოცვაში გვაცხოვრა ამდენი წელი. თქვენ კი რამდენიც გინდა იმდენი გულანძღეთ, თუ კი ეშვებას მოგცემთ, თუმცა კი გეტყვით, რომ ბოლო იმისა, რასაც თქვენ აკეთებთ, ძალიან ცუდია და ამისთვის ნამდვილად გვენანებით. დავუბრუნდები თემას. საქართველოდან წამოსვლამდე რამოდენიმე წლით ადრე ბატონმა რეზომ მიატოვა უნივერსიტეტში ლექციების კითხვა გაუთავებელი მიტინგებისა და არეულობის გამო, სადაც მისი ხელფასი გზის ფულსაც კი ვერ ფარავდა. ამიტომ თუ სასყიდლო სწავლებაზე მიდგებოდა საქმე, ამას იგი სახლიდანაც მშვენივრად მოახერხებდა. იგი მატერიით და ფულით არასოდეს ზომავდა აღმატებულ იდეებს. ასე გადმოვინაცვლეთ განათლებას და მაღალ იდეებს მოწყურებულმა დასრულმა ადამიანებმა და მისმა უკვე ამჯერად მეგობრებმა მის ოჯახში, სადაც ბატონი რეზოს დედა და მეუღლე მთელი სიყვარულით და პატივისცემით გვხვდებოდნენ. ვსაუბრობდით სიყვარულზე, მეგობრობაზე, ხელოვნებაზე, ვეცნობოდით სხვადასხვა მაღალღირებულ მსოფლიო ლიტერატურას, ხელოვნების რეპროდუქციებს, ფილოსოფიურ ნარკვევებს, რელიგიურ წიგნებს და შესაბამისად ვეცნობოდით წიგნთა წიგნ ბიბლიას, რომელზეც შევაჩერეთ ჩვენი კვლევა-ძიება. ეს იყო წიგნი, რომელმაც ახალი სამყარო გადაშალა ჩვენს წინაშე. ვერ ვიტყვი, რომ ბევრი გვესმოდა იმ დროს, ვგულისხმობ ახალგაზრდებს, მაგრამ გრძნობდით რაღაც დიაცა და მშვენიერს, რომელმაც მიგვიზიდა. ახლა უკვე ბიბლიის ფონზე წარიმართებოდა ჩვენი საუბრები და ყველაფერმა საოცრად ლამაზი ელფერი მიიღო. ჩვენი მაშინდელი ფსიქოლოგიური მდგომარეობა უკვე საშინელ წინააღმდეგობაში მოვიდა საქართველოს იმ რეალობასთან, რომელშიც გვიწევდა ყოველდღიური ცხოვრება, პოლიტიკური სიტუაციები, არეულობა, სამოქალაქო ომი, მიტინგები, უშუქობა, უწყლობა, პურის რიგები, სეკულარული თუ რელიგიური სიბეცე. ყველა თავის გადარჩენაზე ზრუნავდა. ჩვენ კი ახალგაზრდებს, რომლებიც სიცოცხლის სიყვარულისა და საკუთარი თავის რეალიზაციის სურვილით სუნთქავდით, წინ ბნელი მომავალი გვესახებოდა, როგორც მიწიერ ასპექტში, ისე რელიგიურში. სწორედ ამ მდგომარეობაში ვიყავით, როდესაც ბატონმა რეზომ სევდიანად გაგვიცხადა, რომ იგი საქართველოს საზღვრების დატოვებას აპირებდა თავის ოჯახთან ერთად. ეს მეხის გავარდნას გავდა ჩვენთვის, მისი მეგობრებისთვის. დავიწყე თითო-თითო მასთან თხოვნით მისვლა, რომ დაერთო ჩვენთვის ნება, თუ ძალიან არ შევაწუხებდით, მასთან ერთად დაგვეტოვებინა საქართველო, რადგან ამ ადამიანის მოსმენა იყო ერთადერთი ნათელი წერტილი მაშინდელ რეალობაში და ამის დაკარგვა გულს გვისერავდა. ჩვენი დაჟინებული ხვეწნის მერე ბატონი რეზო დაგვთანხმდა მხოლოდ ორი პირობით. პირობა პირველი. გასამგზავრებელი თანხა მაინც უნდა მოგვეგროვებინა, რაზეც მისი კაცთმოყვარეობის გამო დათმობაზე წავიდა, რადგან ჩათვალა, რომ ფულის უქონლობის გამო ადამიანს ვერ დატოვებდა და რამოდენიმე ადამიანს მართლაც არ ჰქონდათ არც ერთი ცენტი და როგორც წინათაც აღნიშნე, მოხდა თანხების გადანაწილება. მეორე, ოჯახთან უნდა მოგვეგვარებინა ეს საკითხი და თუ ოჯახისგან მიბიღებდით თანხმობას, წამსვლელთა ჯგუფში გავერთიანდებოდით. ბატონმა რეზომ გამონაკლისი აქაც დაუშვა მხოლოდ ერთ ადამიანზე. აქვე შეგახსენებთ, რომ არც ერთ ადამიანი არ ყოფილა ბატონი რეზოს სტუდენტი, იგი სამედიცინო განათლებით გახლავთ. ეს იყო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც გვითხრა და აგვიხსნა, რომ თუ ჩვენთან ერთად არ დავრთავდით წამოსვლის ნებას, ის მაინც დატოვებდა ქვეყანას, თუნდაც მარტო,
რომ მას საოცრად დაძაბული ურთიერთობა ჰქონდა ოჯახთან და ამას მეც ვეღარ გაუძლებდა. ეს ადამიანი იყო ქალბატონი ნატალია, რომლის მშობლების ტელევიზიით გამოსვლა განზოგადდა ყველა მშობელზე, თითქოს ყველანი სახლებიდან გამოვიპარეთ. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენი საქართველოდან წამოსვლა არანაირად არ იყო განპირობებული იმით, რომ მშობლები დაძმები არ გვინდოდა. ეს არის 100% ტყუილი და ცილისწამება, თუნდაც ქალბატონი ნატალიას შემთხვევაშიც. ნატალია დღესაც ელოდება რაღაც სასწაულს, რომ იქნებ მშობლები მიხვდნენ მიზეს მისი წამოსვლისა, იქნებ შეიცვალონ საზოგადოებრივი, კომუნისტური, მართლმადიდებლური აზრი და დამოკიდებულება შვილის მიმართ. ათასობით ვიდეოში არის გაჟღელებული ქალბატონი ნატალიას ხმა, რომელშიც იგი გვიხსნის ბიბლიურ ქრისტიანულ საფუძვლებს. სანამ ადამიანი ცოცხალია, სანამ მას სული უდგას და სუნთქვა შეუძლია, სანამ ისთვის შეიძლება ითქვას, რომ აი ახლას კიდევ აქვს შანსი. უბრალოდ ასეთ ადამიანს უნდა მიაწოდო და გააგებინო, რომ ნუ გაიქოვებ ისეთ გულს, ისე ნუ ჩაეფლევი ამ გულისხმებში და ბიტუმიანში, რომ შემდეგ შენი წუმპიდან მომრუნება შეუძლებელი გახდეს, იმიტომ რომ შენ თვითონ გახადე ეს შეუძლებელი და ასეთი რამის არჩევანი გააკეთეო. დედას, მამას, რომელსაც ასეთი შვილი ჰყავს და არ გაუჩნდება სურვილი, რომ მას მოუსმინონ, მათ შვილი არ ყვარებიათ და მათი სიტყვით გამოსვლა არის მხოლოდ საკუთარი თავის, საკუთარი ეგოს სიყვარული და თავის მართლება საზოგადოებაში. შეუძლებელია მოუსმინო ამ ბიბლიურ ლექციებს და არ გაგიჩნდეს სურვილი ბიბლიის წაკითხვის და შეუძლებელია ბიბლია წაიკითხო გულით და სიყვარულით და ქრისტიანშვილს ვერ გაუგო, რა აწუხებდა, რა აწუხებს ეხლა. შეუძლებელია არ მოძებნო და არ მისწერო და ნუ რავინ იტყვის, რომ დღევანდელ დღეს ვინმეს ვერ მოძებნი. ასე რომ ტელევიზიიდან თავის შეცოდებით შესაძლებელია მას ამოტყუდეს, მაგრამ ის, ვინც ბიბლიურ ჭეშმარიტებას, ვინც ნამდვილ სიყვარულს გაუგო გემო, მათი მოტყუება არც ისე ადვილია. აქ სიტყვა გამიგრძელდა და გადავალ შემდეგ ეტაპზე. ჩვენი გამომგზავრების სამზადისი გაიწელა და 1994 წლის ზაფხულში საღამო ხანს ოჯახის წევრებმა მიგვაცილეს ავტობუსამდე, რომელსაც გეზი თურქეთისკენ ჰქონდა აღებული. ამას წინ უსწრებდა სხვა გეგმა, რომელიც ჩვენ ჰოლანდიაში გამგზავრებას გულისხმობდა, მაგრამ საუბალი ძალიან გრძელი რომ არ გამომივიდეს, მხოლოდ შემოვიფარგლები და აღვნიშნავ, რომ ტურისტულმა ბიურომ, რომელსაც ჩვენი გამგზავრება ჰქონდა აღებული თავის თავზე და ამაში თანხაც საკმაოდ აღებული, თავისი პირობა პირნათლად არ შეასრულა და ჩვენ უარი ვთქვით მათ მომსახურებაზე, ამ თანხის დაკარგვის ხარჯზე. ტურისტულმა ბიურომ უშიშროების კომიტეტისგან მიიღო ბრძანება, რომ ჩვენთვის ხელი შეეშალათ. ხოდა ავტობუსზე გიყვებოდით, საღამო ხანს ყველანი ავტობუსში ვიჯექით და მივქროდით თურქეთისკენ. ჩვენი ავტობუსის მძღოლები, დათო და გია, თავიანთ მაგნიტოფონზე ხალისიანად ამღერებდნენ სიმღერას: ასეა თუ ისეა, ყველაფერი რიგზეა. დიახ, იძირებოდა ჩვენი ძველი ცხოვრების გემი და ყველაფერი რიგზე იყო, რადგან ჩვენს გულებში წინ ნათელი მომავლის იმედი კიაფობდა. ახალგაზრდები, ჩვენი ახალგაზრდული ტემპერამენტით, გახარებულები ვისხედით, საუბრობდით, ხარისობდით, ხუმრობდით. ერთადერთი ბატონი რეზო იყო, რომელიც მთელი გზა არც კი დამშდარა. იგი მძღოლის გვერდით იდგა ჩაფიქრებული, თვითოეულ ჩვენგანზე ფიქრითა და საზრუნავით დატვირთული, რომელმაც მარტო მიცოდა, რა სიძნელეების წინაშე მოუწევდა ბრძოლა, მხოლოდ მას ჰქონდა გააზრებული გემის ჩაძირვის საშიშროება და არ ასვენებდა ფიქრი იმაზე, რომ ყველაფერი მართლაც რიგზე უნდა დამთავრებული. რეზო ბაქრაძე და მისი ჯგუფი 5 წელი თურქეთის ქალაქ ჩორუმში ცხოვრობდა და იქ მათ ეკლესია ბუნებრივია არ აუშენებიათ. ეს კიდევ ერთი სისულელე, რომელიც რეპორტაჟის წამყვანმა თქვა. ჩორუმი თვალითაც არ გვინახავს და ან ეკლესიის აშენება საიდან მოიტანა, რა გვინდოდა ეკლესია თურქეთში, ან საერთოდ რატომ უნდა გვქონოდა თუნდაც აზრად ეკლესიის აშენება, ან რომ გვდომებოდა დღეში $10, რომელსაც დამქირავებლები გვაძლევდნენ, რა ეკლესია უნდა აგვეშენებინა. იმის გამო, რომ გადაცემა დიდი და სკანდალური გამოსულიყო, ყველამ ყველაფერი იკადრა. ჩვენი მარშრუტის ბოლო გაჩერება ამ ეტაპზე უნდა ყოფილიყო სტამბული, სადაც ერთ-ერთი ბატონი რეზოს ნასტუდენტარი, დალი ყარაულაშვილი დაგხვდებოდა. ის იყო ერთადერთი ადამიანი, ვინც თურქეთში გვეგულებოდა და ამიტომ დიდი არჩევანი არ გვქონია. დალი ბატონ რეზოს დაპირდა, რომ დაგხვდებოდა და პირველ ეტაპზე ბინის შოვნაში დაეხმარებოდა. სამი დღე ისინი შევინახეს სასტუმროში. ქალბატონი დალი, როგორც წესი, აქაც ცრუობს. ჩვენ სასტუმროში გავატარეთ მხოლოდ ერთი ღამე,
რომლის ფულით სრულად გადავიხადეთ. Და კიდევ მინდა დავამატო, რომ თავად დალის ჰქონდა სასტუმროს ვალი და ბატონ რეზოს $200 სთხოვა მას ესხეო, რომელიც არ დაუბრუნებია. მეორად დილას კი ქალბატონმა დალიმ წაგვიყვანა სამ საძინებლიან ბინაში, სადაც მიუხედავად იმისა, რომ გაუფრთხილებლად დაგვახვედრა რამოდენიმე თურქი მამაკაცი, რომელთაც ამ სამიდან ერთი საძინებელი ჰქონდა დაკავებული, მაინც მადლობას ვუხდით. ჩვენთვის ეს ნამდვილად დიდი დახმარება იყო პირველ ეტაპზე. ეს იყო ერთადერთი დახმარება, რომელიც ქალბატონმა დალიმ გაგვიწია და მიუხედავად იმისა, რომ 1000-ჯერ მეტი ბოროტება გაგვიკეთა ამის მერე წლების განმავლობაში, მაინც ძალიან ვაფასებთ. დალიმ ეს მამაკაცები გაგვაცნო, როგორც თავისი ბიზნეს პარტნიორები და მეგობრები. ამ ადამიანებიდან ყველა ნაციხარი და კრიმინალი იყო. და ბატონი რეზოს პოლიტიკური მიდგომისა და მისი ადამიანებთან ურთიერთობის ნიჭის დამსახურებით, ეს ადამიანები მიხვდნენ, რომ ჩვენთან იმ ურთიერთობას ვერ ააგებდნენ, რომელიც მათ ქალბატონ დალისთან ჰქონდათ. პარალელზე ბატონმა რეზომ დაიწყო ფინის ძებნა, სადაც ყველანი გადავიდოდით ქალბატონი დალისა და მისი დიშვილის გარდა, რომელიც აგრეთვე მასთან ერთად ცხოვრობდა იგივე ბინაში. ისიც მინდა გავიხსენო, რომ დიდად გავიმართლა, ზაფხულის ცხელი დღეები დაგვემთხვა და ამ ერთი თვის განმავლობაში მამაკაცები, რომლებიც ჩვენ ჯგუფში იყვნენ, ღამით აივანზე გადიოდნენ და იქ ეძინათ, რომ ოთახები ჩვენთვის ქალბატონებისთვის დაეთმოთ. ბატონი როზოს ძილის რამ მოგახსენოთ, მაგრამ ჩვენ ახალგაზრდული ტემპერამენტის წყალობით მშვენივრად გვეძინა და მშვენივრადაც ვხალისობდით ჰოტელ კალიფორნიას მუსიკის ფონზე. ქალბატონ დალის ახალი ბინის მისამართი არ უნდა სცოდნოდა, რადგან მასთან ურთიერთობა ნიშნავდა მთელ კრიმინალურ გაერთიანებასთან ურთიერთობას, რომელიც ჩვენს მიზანს საფრთხეს უქმნიდა და დიდი ალბათობით დეპორტაციას მოასწავებდა. მართლაც რამოდენიმე თვეში გავიგეთ, რომ ეს კრიმინალები იყვნენ დაპატიმრებულნი და ეს თვალსაჩინო დადასტურება იყო ბატონი რეზოს ასეთი გონივრული გადაწყვეტილებისა. ადგილობრივი ქრისტიანული ეკლესია დაგვეხმარა ბინის მოძებნაში და ჩვენ ერთ თვეში უკვე სხვა ბინაში ვიყავით გადასულები. ნელ-ნელა სამსახურებიც გამოჩნდა, პარალელზე საელჩოებსაც ვაკითხავდით და ასე დაიწყო ცხოვრება თურქეთში, რომელიმე კარ ქვეყანაში გადასვლის მოლოდინით. ეს იყო მიზეზი იმისა, რამაც ქალბატონ დალის გულში ბოღმა და შურისძიება ჩათესა, მიუხედავად იმისა, რომ მას არავინ არასდრო შეჰპირებია, რომ მასთან ერთად გაპირებდით დარჩენილი ცხოვრების გადარებას. ეს კი მხოლოდ პატარა ადამიანებს ახასიათებ, რომლებიც სიტუაციას ვერ იაზრებენ, საკუთარ თავს ვერ ხედავენ და თავისი ცხოვრების უკუღმართობის მიზეზად ყოველთვის სხვას ხედავენ. ან და განამართლაც ყველაფერი კანონზომიერი არ არის, ჩვენ ხომ არც ფულის საშოვნელად დაგვიტოვებია საქართველო და არც ბოჰემა ცხოვრებისთვის. ერთად მხოლოდ ერთი მიზნის ადამიანები უნდა იყვნენ გაერთიანებულნი, თუ სურთ ამ მიზნის მიღწევა. ამის მერე უამრავმა წყალმა ჩაიარა და ჩვენ დალი აღარასოდეს გვინახავს. ბევრი გამოვიარეთ, ამის დაწვრილების მოყოლა რომ დავიწყო, ერთად შემოგვათენდება ეს დღე. შევეცდები კი, მოყვე ის, რაც უფლისგან დიდებას ემსახურება. ცხოვრობდით ერთად, მუშაობდით ზოგი მაღაზიებში, ზოგი რესტორნებში, ზოგი ოჯახებში, ზოგიც კი ბელგიის და გერმანიის საკონსულოში. დამხმარეთ და საქართველოს სახელი არასოდეს შეგვირცხვენია. პირიქით, რამოდენიმე ჩვენგანი თურქულ გაზეთში, მანშეთშიც კი დაგვეჭდეს ბელგიის კონსულის საქმიანობის შესახებ სტატიაში. დიახ, გვქონდა საერთო ყულაბა, რითიც ვამაყობ, რომ ასეთი სიყვარული და ერთმანეთის მიმართ ნდობა გვქონდა, ნდობა, რომლითაც არცეთ ჩვენგანს არ გაგვიწვილებია ერთმანეთი. დიახ, ცხოვრობდით ხუთ ოთახიან ბინაში, თუმცა არა ყველა, რადგან რამოდენიმე ადამიანი ოჯახებში განაწილდა დამხმარედ და იქ ცხოვრობდა და შაბათკვირას კი ისევ ჩვენთან ატარებდა და ფსიქოლოგიურად არასოდეს გშორდებოდა. ზოგი მაღალანაზღაურებას იღებდა, ზოგი კი სახლის საქმეებით იყო დაკავებული და ცდილობდა შეეცუმუქებინა მათთვის, ვინც მთელი დღის განმავლობაში გასული იყო სახლიდან. დიახ, ცხოვრობდით ერთად, სადაც 10 საათზე ყველანი წვეებოდით, მაგრამ არა იმიტომ, რომ სექტანტური წესი გქონდა ასეთი, გქონდა რეჟიმი, იმიტომ, რომ ზოგი ჩვენგანი თილის 6 საათზე დგებოდა, ზოგიც ღამის 12-ზე მოდიოდა და პატის ვცემდით მას, რომ არ ყოფილიყო ხმაური და მათთვის დაძინებაში ხელი არ შეგვეშალა. ჩვენ კი, ვისაც არ გვეძინებოდა, ვკითხულობდით, ვუსმენდით, მეცადინეობდით, ვსწავლობდით. როგორც ყოველთვის თვალი რასაც ხედავს, ის არის მხოლოდ გარეგნული ხედვა და დაბალი ინტელექტის ადამიანი მით უმეტეს რას გაიგებს. სიყვარული, მეგობრობა, ურთიერთპატივისცემა, მონათლე სიბინძურით მათ, ვინც საკუთარი ჯუჭრუტანიდან ხედავენ სამყაროს.
16 წლის წინ გაუჩინარებულ შვილებს მშობლები დღემდე ეძებენ. გაუჩინარებული შვილები. ესეც როგორც უმეტესობა მოწვლილი ინფორმაციისა, იყო სიცრუე. სახლებში ვრეკავდით, წერილებს ვაგზავნიდით, ჯერა გაგვაჩნდა და ამანათებს ვატანდით საქართველოსკენ მიმავალ ავტობუსებს. თურქეთშიც კი ვისტუმრეთ ადამიანები, რომლებიც სანდოდ იქნენ მიჩნეულნი ჩვენს მიერ. სანდოდ იმიტომ, რომ ჩვენ რომ ბევრი სტუმარი მიგვეყო, ანდა ისეთი ადამიანები გვესტუმრებინა, რომლებიც ბევრს ილაპარაკებდნენ, იქ იქნებოდა სულ მისვლა-მოსვლა და დიდი ალბათობით დაგვადეპორტირებდნენ. ჩვენ ხომ არალეგალურები ვიყავით. სტუმრად მივიღეთ სამი ადამიანის ძმა, ერთი ადამიანის დედა, ერთის მამა, ერთი ადამიანის ორი მეგობარი, ძალი, ძმისშვილი. ეს არის რაც ახლა გამახსენდა. სანამ თურქეთს დავტოვებდით, საქართველოდან ჭორებიც კი ჩამოგდიოდა ჩვენ შესახებ. ყველა თავისუფლად მიდის ამერიკაში, ევროპაში. ესენი კიდევ რამდენხანს ისევ გზაში არიანო და დაგვცინოდნენ. იმას კი ვერ ხვდებოდნენ, რომ ისინი, ვინც თავისუფლად მიმოდიოდნენ უცხოეთში, დღესაც არალეგალურები არიან და მათი წუწუნისა და ტირილების ვიდეოებზე YouTube-ზე ბლომათაა გავრცელებული. ეს დარწმუნებული ვარ ჩემგან არ გესწავლებათ. ჩვენ, ჩვენი გზა აბსოლუტურად სხვა იყო. იგი მაგარიო. არ დაიძრე. ხომ გითხარი, გაფრინდებიან მეთქი შეგალსტუკიანო. ჰე? აბა ეხლა შენ გააგეპირი და თქვი აა. თქვი. აა. თქვი, თქვი აა. ჩვენ კანადაში ჩამოვედით მუდმივი მაცხოვრებლის სტატუსით, რომელიც იგივეა, რასაც ამერიკაში გრინ კარტას ეძახიან და ჩვენ სტატუსს ჰქონდა ისეთი პრივილეგია, რომ სამი წლის თავზე გამოცდის ჩაბარების მერე ყველანი უკლებლივ გახდით კანადის მოქალაქეები. ჩემს მიერ მოყოლილ ამბავში გამოტოვებულია ის წლები, როდესაც თურქეთიდან ჩვენი ჯგუფის ნაწილი რამოდენიმე წელში წამოვიდა კანადაში თავისუფალი ემიგრაციით, რომლის ვიზებიც რაღა თქმა უნდა უფლისნებით ყველაზე არ გაიცა. ამაში დიდი დამსახურება აქვს ბატონი რეზოს ორ მეგობარს, უკვე კანადის მოქალაქეებს, რომლებაც ძალიან დიდი ენერგია ჩადეს, რომ საქმე აღძრულიყო და ინტერვიუები დანიშნულიყო ჩვენი კანადაში ემიგრაციის თაობაზე. როგორც აღნიშნე, ვიზა ყველა ადამიანზე არ გაიცა. ინტერვიუ ჩვენთვის უცნობი მიზეზების გამო ყველაზე არ ჩატარდა. დარჩენილი იყო ბოლო ინტერვიუ და ეს ინტერვიუ იყო ბატონ რეზოს ოჯახთან. კანადის საელჩოს წარმომადგენელი სტამბულში ბატონ რეზოსთან ინტერვიუს ჩასატარებლად თავად ჩამოვიდა. მაგრამ იმის გამო, რომ ახალგაზრდების ნაწილს გსურდა ეს თუ არ გსურდა, ისევ ლოდინის რეჟიმში მოგვიწევდა თურქეთში დარჩენა, ბატონმა რეზომ ინტერვიუზე გასვლაზე უარი თქვა და საელჩოს წარმომადგენელი გაურკვეველი პასუხით დაბრუნდა ანკარაში. ბატონმა რეზომ არისურვა ახალგაზრდების კანადაში მარტო მიტოვება და ღმერთის რწმენით მეუღლესთან ერთად ისევ თურქეთში დარჩა. სინდისი არ მომცემს უფლებას, რომ ერთი ფაქტი გამოვტოვო. ბატონი რეზოს მეუღლის, მარიკას რეაქცია ამოვლენაზე იყო ჩვეულებრივი ქალისგან ძალიან განსხვავებული. მეუღლის გადაწყვეტილება მისგან სიხარული და სიყვარულით იყო მიღებული. ეს ადამიანი ჩემთვის საოცარ ქალად, საოცარ მეუღლედ და საოცარ მეგობრად რჩება. დიახ, ძალიან დიდ, დიდ პატივს ვცემთ ბატონ რეზოს. ჩვენ მისთვის გენერალი არასოდეს გვიწოდებია, როგორც ამას სეირის მაყურებელი ადამიანებით ხსნავენ. არც ღმერთად მიგვიჩნევია და არც გაგვიწმინდავებია. ჩვენთვის იგი იყო და არის ადამიანი, რომელმაც საოცარი მეგობრობის, სიყვარულის, ერთგულების მაგალითი გვიჩვენა. ადამიანთან უნდა იცხოვრო იმდენი, რამდენიც ჩვენ ვიცხოვრეთ და უნდა გაიარო ის, რაც ჩვენ გავიარეთ, რომ ეს გაიგო და დააფასო. კანადაში თავისუფალი ემიგრანტის სტატუსით ჩამოვიდა 16 ადამიანი და აქ მოხდა მათ საცერში გაცხრილვა, სადაც კარგი მარცვალი რჩება ხოლმე, ნაგავი და მტვერი კი გადაიყრება. აქ ჩვენ და სამწუხარო ზოგიერთი იმდენად მოიხიბლა კანადური ცხოვრებით, რომ დარჩენილებს ეს ზრუნვა და მათი დახმარება დროის დაკარგვად ჩათვალა და დაგშორდა. ვინც დარჩა კი ნამდვილი მეგობარი დარჩა, მართლაც ხარისხი უკეთესია რაოდენობაზე. ჩვენ კი თურქეთში დარჩენილი ყველა ადამიანი 2001 წლისთვის უკვე კანადაში ვიყავით ქრისტიანილ ტოლვილის სტატუსით, ჩვენი მეგობრების დახმარების წყალობით. ამ ადამიანებმა, რომელთა შორისაც ნატალია კუციაც იყო, თავიანთი პირადი ცხოვრება კიდევ შეაჩერეს იქამდე, სანამ ყველანი არ ჩამოვედით. ორ სამსახურში მუშაობდნენ და ჩვენს დასაფინანსებელ ფულს აგროვებდნენ.
პარალელზე კი სხვადასხვა ეკლესიაში დარბოდნენ, პარლამენტის წევრებს ხვდებოდნენ მანამდე, სანამ ბოლომდე არ მიიყვანეს საქმე. ვიდრე სტამბულში დარჩენილი მეორე ნახევარი კანადაში ჩამოვიდოდით, მოგვიწია მოგზაურობა და ცხოვრება არგენტინაში, რუსეთში. აქვე იმასაც აღვნიშნავ, რომ რუსეთში ჩვენი ჯგუფის ერთ-ერთი წევრის ძმა გია ნემსაძე და მათი დედმამა დაგხვდა. გიამ დაგვახვედრა მოზრდილი ბინა, კარგი საცხოვრებელი პირობებით და საკუთარი ბიზნესი ჩაგვაბარა სრულიად უსასყიდლოდ. შეგვეძლო გომუშავებინა იგი და მონაგები სრულიად მოგვეხმარა მანამდე, სანამ ქვეყნის დატოვებას მოახერხებდით. ახლა რაც შეეხება ქალბატონი დალის ასე დაუზოგავად ჩვენს ლანძღვას. ესეც ხომ დამაფიქრებელია, რატომ დაიწყო ქალბატონმა დალიმ ჩვენი ლანძღვა მაშინ, როდესაც ჩვენ კანადაში ჩამოვედით. განაცხელგულზე უფრო გაბრაზებული არ უნდა ყოფილიყო. წავიკითხოთ მოციქულთა საქმეებიდან ციტატა, 19 თავის 23 მუხლიდან 29 მუხლამდე. იმ დროს არამცირე მღელვარება მოხდა უფლის გზის წინააღმდეგ. ვერცხლის მჭედელმა დემეტრემ არტემიდეს ვერცხლის ტაძრებს რომ აკეთებდა, რითაც არამცირე საქმეს აძლევდა ხელოსნებს, შეკრიბა ამხელობის ხალხი და უთხრა: კაცნო, თქვენ იცით რომ ამხელობაზეა დამოკიდებული ჩვენი კეთილდღეობა. ხედავთ და გესმით, რომ არა მარტო ეფესოში, არამედ მთელ ასიაში ამ პავლემ თავისი ქადაგებით გადააცდინა ამდენი ხალხი, რა კი ამბობს ადამიანის ხელით ქმნილნი არარიანო ღმერთები. მალე არა მარტო ჩვენი ხელობა გახდება სამარცხვინო, არამედ დიდი ქალღმერთის არტემიდეს ტაძარიც აღარაფრად ჩაითვლება და დაემხობა მისი სიდიადე, ახლა რომ თაყვანს სცემს მთელი ასია და მსოფლიო. ეს რომ მოისმინეს, რისხვით აღირსნენ და იყვირეს: დიდია ეფესელთა არტემისი. მთელი ქალაქი მღელვარება მოიცვა, შეიპყრეს მაკედონელი არისტარქოსი და გაიუსი, პავლეს თანამგზავრნი და ერთცულოვნად თეატრონისკენ გაეშურნენ. აქ მოყვანილი ციტატა ძალიან კარგი პარალელია იმისა, რის გაზიარებასაც მე თქვენთან ვცდილობ. პავლე მოციქული ახარებდა ცოცხალ იესო ქრისტეს ასიაში და იქაურებმა თანამედროვენით, რომ ვთქვათ ბიზნესმენებმა, რომლებიც არტემისის ტაძრის მსახურებად თვლიდნენ თავს, დიდი აღშფოთება და რისხვა გამოხატეს, რადგან ის, რასაც პავლე მოციქული ქადაგებდა, მათ ბიზნეს ძირს უთხრიდა და შემოსავლის წყაროს ძირში ვეჭრიდა. ააღელვეს ხალხი და ყვიროდნენ: დიდია ეფესელთა არტემისი. მაგალითად შეგიძლიათ იხილოთ ორი კომენტარი იმ უამრავი კომენტარიდან და წერილიდან, რომელსაც ბატონი რეზო ღებულობს მსმენელებისგან. კომენტარი პირველი: საღამო მშვიდობისა ბატონო რეზო, გენაცვალეთ თქვენ, როგორ შემაყვარეთ ქრისტე თქვენ ვერ წარმოიდგენთ. ადრე უფრო ზერელად ვუყურებდი ამ საკითხებს და ამ საუბრების შემდეგ გონება გამინადდა და ახლა ისეთი სიყვარული მაქვს ქრისტესი, ენით ვერ გამოვთქვა. ყველაფერში ღმერთს ვხედავ, ავადმყოფობა ილოდ გადამაქვს. მადლობა უფალს, რომ ასეთი კარგი ადამიანი შემახვედრა თქვენი სახით. ადრე რომ ყველაფერზე რეაქცია მქონდა და ახლა აღარ. ძველახ თქმას ვამთავრებ და ყოველ დღე სულ მოუთქმელად ველოდები თქვენს საუბრებს. გამთენიამდე ვუსმენ, ჩემი სახით ერთი დაკარგული ცხვარი მოაბრუნეთ, გაიხარეთ და დიდხანს იცოცხლეთ. პატივს გცემ ძალიან დიდს, მადლობა. მეორე კომენტარი: გმადლოთ ბატონო რეზო, დღესაა გიორგობა საქართველოში და ზუკერბერგის ხატებით დამძიმდა მესენჯერები. ეს ნახატი მართლა როგორ უნდა ვიწამო, რომ ცოცხალი ღმერთია, გაიხარეთ. ხო და ასეთი უამრავი სამადლობელი კომენტარებია ბატონი რეზოს ლექციას საუბრების ქვემოთ. და ქართველთა არტემის ნემნელა წყალი შეუდგა, წყალი შეუდგა მათ ბიზნესს. ხო და ასეთ კომენტარებსაც შიგადაშიგ ნახავთ. სექტანტია ეს კაცი გაქანებული და რას უწერთ ეს უვიცები მადლობა მადლობაო? კაცი მღდლობას არ აღიარებს, ხატებს არ აღიარებს, აღსარება და ზიარებას არ აღიარებს, ეკლესიას არ აღიარებს და წმინდა მამებს, ქრისტიანობის ბურჯებს არ აღიარებს, ბიბლიას თავისებურად განმარტავს. მოკლედ, სრული სექტანტობაა. ხატმებრძოლეობა მეშვიდე კრებამ დაგმოდა, ამას უჯერებთ. მოკლედ, მეცინება ამის ბჟუტურზე. ამ საბრალო ადამიანს, რომელსაც წარმართული რელიგია მიაჩეჩეს ქრისტიანობის სახელით, როდესაც უფალი ხატთა ყვანის ცემისთვის პასუხს მოსთხოვს, მეშვიდე კრება ვეღარ უშველეს, თუ დროზე არ გამოიფხიკა ყურები. კიდევ ერთ ღიმილის მომგოლ ფაქტსაც აღვნიშნავთ. ხშირად ვიდეოს თუ ფეისბუქის კომენტარებში კითხულობთ ხოლმე კრიტიკის მესიჯებს, რომლებსაც 20-30 წლის ახალგაზრდები ასაჯაროებენ: შენი სექტანტი არა ხარ ლექტორმა რომ გაიტაცა და მშობლები მოიძულეთ? და თავშიც არ მოსდით რომ ელაპარაკებიან 45-55 წლის ჩათვლით ასაკის ქალბატონებს და მამაკაცებს?
ეს ისე გადახვევის სახით. დიახ, საოცრად გამძაფრდა ბატონი რეზოს კრიტიკა მას მერე, რაც მან ბიბლიური ლექციების ჩაწერა და YouTube-ზე გაზიარება დაიწყო. იყო დრო, როდესაც ამ ამბავს ვერ ვალაგებდი და ვერ ხვდებოდი. რატომ ვიყავით ასე ამოჩემებულები და ასე ლანძღვისა და სიძულვილის საგნად ქცეულნი? რამოდენიმე წლის წინ კი ვკითხულობდი მარტინ ლუთერის ბიოგრაფიას და როგორც იტყვიან, თავი გამინაცდა. აი თურმე რა ხდება. ისტორია როგორც ყოველთვის მეორდება. გადავწყვიტე გაგიზიაროთ ამ ინფორმაციის ნაწილი, რომელმაც რეალური დასკვნები გამაკეთებინა. ფიქრობ თქვენს მონახავთ საოცარ მსგავსებას. მარტინ ლუთერი იყო კათოლიკური ეკლესიის მღვდელი მე-16 საუკუნის დასაწყისში. მან თავისი სამღვდელო მოღვაწეობის პერიოდში ეჭვი შეიტანა რომაულ კათოლიკური ეკლესიის დოქტრინებში. ერთ-ერთი დოქტრინა მდგომარეობდა კერძოდ იმაში, რომ ადამიანს შეუძლია კეთილი საქმეებით გადარჩენა. მისი ეჭვი განსაკუთრებით გამძაფრდა, როდესაც იგი ჩაუღრმავდა რომაელთა მიმართ წერილს, პირველი თავის მე-17 მუხლი. ვინაიდან მასში ცხადდება ღმერთის სიმართლე, რწმენიდან რწმენაში, როგორც წერია, მართალი იცოცხლებს რწმენით. და გალატელთა მიმართ წერილის მესამე თავის მე-11 მუხლი. ცხადია, რომ რჯულით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე, რადგან მართალი იცოცხლებს რწმენით. მართალი იცოცხლებს რწმენით. იგი განსაკუთრებით აღშფოთებული იყო იმის გამო, რომ ეკლესია ფულის ფასად ყიდდა გადარჩენის დოკუმენტს, ინდულგენციას. 1517 წელს მარტინ ლუთერმა გერმანიის ერთ-ერთ ქალაქის ვიტენბერგის მონასტერში წარადგინა 95 თეზისი, რომელთა საფუძველშიც სამი დიდი პრინციპი იყო. ვისაც ბატონი რეზოს ლექცია ქადაგებები მოგისმენიათ, გაავლეთ პარალელი ამ სამ პრინციპთან და თავად გააკეთეთ დასკვნას, რატომ გახდა იგი საოცარი კრიტიკისა და ლანძღვის ობიექტი მართლმადიდებელი საზოგადოებისგან. პირველი, მხოლოდ რწმენა ამართლებს ადამიანს. მეორე, ყველა მორწმუნეს აქვს პირდაპირი მისასვლელი ღმერთთან. მესამე, ბიბლია წარმოადგენს ერთადერთ ავტორიტეტულ წყაროს სიცოცხლისა და რწმენისთვის. ლუთერის თესისების ეს სამი საფუძველი ეწინააღმდეგებოდა რომაულ კათოლიკურ სწავლებას, რომელიც მდგომარეობდა შემდეგში. თან პარალელი გავლეთ მართლმადიდებლურ სწავლებასთან. პირველი, ადამიანი მხოლოდ ეკლესიის შუამდგომლობით გადარჩება. მეორე, ცოდვების მიტევება მოხდება მხოლოდ კათოლიკე მღვდლის მეშვეობით. ქართულ შემთხვევაში მართლმადიდებელი მღვდელი შეიძლება ჩასვლად. მესამე, პაპის განკარგულებები და ბრძანებულებები ისეთივე ავტორიტეტულია, როგორც ბიბლიის კანონები. მართლმადიდებულ სივრცეში პაპის მაგვრად პატრიარქია დადგენილი. რეფორმაციის დაწყებიდან 4 წლის მერე მარტინ ლუთერი მოკვეთილი იქნა რომაულ კათოლიკური ეკლესიიდან. ახლა დასკვნა თქვენთვის მომიდია. ბატონი რეზო საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის კრიტიკოსია და მისი მიზანია, რომ მოხდეს რეფორმაცია. აი რატომ არის გაცეცხლებული მართლმადიდებელი სამღვდელოება? გრძნობენ, რომ თუ ბატონმა რეზომ გააგრძელა ბიბლიური ლექციები და მათი დოქტრინის კრიტიკა, ბევრს თვალი აეხილება და ღმერთის საძიებლად წმინდა წერილს მიაკითხავს. ისინი კი მრევლს დაკარგავენ. ამიტომაც მოიგონეს 1000 ჭორები და ცდილობენ მისი იმიჯის დაწევას, რომ არავინ არ მოусმინოს. მაგრამ ბიბლიის უცოდინდრობის გამო ერთი რამე ავიწყდებათ. ღმერთის დაწყებულ საქმეს ვერავინ ვერ შეაჩერებს. ხარ მართლმადიდებელი, მაგრამ ვის ადიდებ, ვის? გადახედეთ პრაქტიკაში ვის ადიდებენ. საქართველოს ეკლესიები, ძეგლები, ტერიტორიები, ქართველობა, მღვდლები, შიოლაშვილი. არ არის ესე? ხო და კუტრები? და დიდება მხოლოდ ერთ სეკუნდეს და ვინც გადაგარჩინა ის უნდა ადიდო. და იმას პატივიცეთ, რაც არ რატო უნდა ვილოცოთ წმინდანზე, როცა აყვაყვას იესო ქრისტე? რატო ვილოცოთ გიორგიზე ამიხსენეთ? აი ხო არის საქართველოში ქრისტეზე უფრო პოპულარული გიორგი არის და მეთანხმებით რო ასეა. გადახედეთ მე რამდენი ხატი ეხლა რო შეხვალთ ეკლესიაში. ვიღასი აღარ არის. კათოლიკებს რამდენი წმინდანები ყავთ? ყველას თავისი წმინდანი ყავს. ყველა სახეი ქალები, კაცები ამაზე ლოცილობენ, სურათს დადებენ. აბსოლუტურად ქრისტესთან საერთო ამსარი აქვს. ქრისტიანი იყო ნიშნავს იყო ქრისტეს განმადიდებელი, იესო და უბრალოდ ცხოვრება. ჩვეულებრივი, აი ხალისი და წმენაში დარწმუნებული რომ შენ გამოსყიდული ხარ ქრისტეს მიერ და ბედნიერი ხარ. და მე ვკითხულობ ბიბლიას და თანდათან შენი გონება იზრდება, ფართოვდება და დააგრძელე ცხოვრება რა ნიჩიც აქვს იმუშავე.
ხარ მუსიკოსი, დაუკარი მუსიკა, კაცო, არ არის ეს, არ უთქვი ახმერს, გინდა თუ არა ეს მუსიკა თვის ცემპატებს. ინჟინერი ხარ, იყავი კაცო ინჟინერი, არ გეუნება მანდამაინც წადი და ეკლესიაში ბერათაღი კვეცე. ხო, რაღაცა ნიჭი მოგცა ღმერთმა კაცო. განავითარე ეს ნიჭი და ოღონდ ღმერთის გარეშე არ გააკეთეს. სულ ღმერთი ყავდეს. მუშა ხარ, ნიჭიერი ზეინკალი, რა დაშავდება ამით, ამიხსენეთ. პირიქით უფრო დიდი მადლი გექნება. აი ეს არის ქართული, გადახედეთ როგორ სულ უღმესმის ეს ყველაფერი. 10000 ჯერ მითხავს სულ მუდამ, აი ფეხით რო ჩამოვკიდოთ იქიდან ეს ფეხი ჩაკმონ გავიმეორებ. მართლმადიდებლობას ქრისტესთან საქმე არ აქვს. ეს ვაჭრობს. კათოლიციზმს ასევე ქრისტესთან საქმე არ აქვს. ესენი ვაჭრობენ, გამოიყენეს ქრისტე, როგორც კომუნისტებმა მარქსი, ენგელსი და დედა გვიტირეს. არანაირად სწორი არ არის, ხო? აი ეგ არის მართლმადიდებლობა. ზიან ცალკე სენაკებში. ვის რა თუნდა ეგა? ქრისტემ მოგვიწოდა ჯდომა ცალკე. თავად ქრისტე თუ იყო ჩაკეტილი და თუ იყო დაყუდებული სენაკსა შინა. თუ იყო ქრისტემ ასეთი, ან პავლე თუ იყო დაყუდებული სენაკსა შინა, რომელიმოც ციკულს დაადებთ ხელს და იყო დაყუდებული. ბერად ვინ იყო აკვეცილი მაინტერესებს საქმე მოციკულთაში. გადახედეთ, რა შრომის ჩუხჩუხი არის, რა მოგზაურობა, სადდადიან, მისო კარდაკარ უკაკუნებენ, თან მუშაობენ, ყველა მუშაობს. ეს რა არის დღეს, რა ცირკი მოუწყვიათ, ხო როგორც მაკარკოტრიაში, ცირკი მოუწყვიათ, ქრისტე რო შემოიწყო, ეს რა ცირკი და კონცერტი მოუწყვიათ, და სავაჭრო დაწესებულებად გიქცევა, რა აქტუალურია დღეს ესა, რა სავაჭრო დაწესებულება გიქცევიათ ეს, ყველაფერზე ფული, ნათლობაზე ფული, მტარზე ფული, ა ნაკურთხი წყალი ფული, ნაკურთხი ღვინო ფული, ყველაფერზე ფული არის, დაქორწინება ფული, ყველაფერი ფული არის თუ არა საქართველოში. ეს არ არის სავაჭრო დაწესებულება. აბა რა არის საუჭო დაწესებულება? და ვინ დიდდება? ღვთლები. ესენი როგორ არიან გაკრიტიკებული? გადახედეთ ოსია წინასწარმეტყველს, ამოსი წინასწარმეტყველი. გადახედეთ პატარა წინასწარმეტყველებს. ეგ პირდაპირ სასულიერო პიროვნებებს თხავს აძლევს. მალაქია გადახედეთ ბოლო უკვე მაგას მერე 400 წლის მერე ქრისტე მოდის. რა დახვდა ქრისტეს? კაციშვილი გაგებაში არ არის რომ ქრისტე უნდა მოვიდეს. ბოლო რამოდენიმე წელია, რაც მართლმადიდებელი მღვდლები მიხვდნენ, რომ თუ ბიბლიიდან რამოდენიმე ციტატა მაინც არ დაიზეპირეს, მრევლი ხელიდან ეცრებოდა და დაიწყეს რბილად რომ ვთქვათ თეოლოგიური ბჟუტური, რომელიც თრად გაუნათლებელ ადამიანს თვალს აუხვევდა, თუმცა ბატონ რეზოსთან დისკუსიაში შესვლა ვერავინ გაბედა. ო, ნამდვილად მესმის მათი, ბატონი რეზოს ყვაში ჩემი მტერი ჩავარდა. ის მართლაც დაუნდობელია მათ მიმართ, ვინც ცოცხალ იესო ქრისტეს და მის მადლს თავისი ბინძური და ცოდვილი ბაგეებით დააკრინებს. ხო და მეტი რომ ვერაფერი გააწყეს, შარი ამაზეც მოსდეს. თუ კაი კაცია, სახელი და გვარი რატომ შეიცვალაო? მათ სახელი თეოფილე მალაქია, რომელიც ბატონმა რეზომ სოციალურ ქსელში დაირქვა, მხოლოდ იმიტომ, რომ ამით გამოეხატა თავისი სიყვარული უფლის მიმართ, არც ჩაკვირვებიან რას ნიშნავს ეს სახელი, ისე აიგვიათეს. მოკლას ეს ორ-ორი სათაური. ერთხელ სოციალურ ქსელში ასეთ სტატუსს წავაწყდი. ანგელოზიც რომ იყო, ვიღაცას შენი ფრთების შრიალი არ მოეწონებაო. ხო და როდესაც შარზია ადამიანი, იმას ვერაფერს მოაწონებ. ასეთი ანტიქართველობის დატვირთვა მისცეს ამ მეორე სახელს. თითქოს სოციალურ ქსელში 50% ადამიანებისა შერქმეული სახელით არ იყოს, მათი ინტერესებიდან გამომდინარე. დაკარგულები. დიახ, ვაღიარებ, რომ ვართ დაკარგულები. დაკარგულები ვართ ქართველი მართლმადიდებელი წარმართული რელიგიისთვის, რომელიც ბიბლიის მიხედვით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მოწინააღმდეგეს სატანას ემსახურება. ჩვენ დაკარგულები ვართ სატანისა და ჯოჯოხეთისთვის მას მერე, რაც უფლის დალოცვილი წერილი გადავშალეთ. წავიკითხეთ ჩვენი შემქმნელის წერილი ჩვენს მიმართ და ვირწმუნეთ. ვირწმუნეთ არა ილია მეორის, არა წმინდა გაბრიელის, არა წმინდა ბარბარესი, არა წმინდა ნინოსი, არა წმინდა ნიკოლოზის, არა წმინდა გიორგის და ლომისის მადლის. გავიგე წმინდა მაია, მარინე და კიდევ ბევრი წმინდანი გაჩენილა საქართველოში, რაც ჩვენ წამოვედით. არა, ჩვენ არც ერთი კრების მიერ გაწმინდავებული მოკვდავი ადამიანების მიმდევრები არა ვართ. თუ ვინმე ჭეშმარიტი მორწმუნეა, პატივს ვცემთ, რადგან ღმერთი უყვარს, მაგრამ ჩვენი რწმენა დავაფუძნეთ ცოცხალ იესო ქრისტეს, რომლის მიერაც შეიქმნა ცა, დედამიწა და ყოველი რაც მასზეა და ჩვენც მათ შორის. ვირწმუნეთ ის, ვინც ჩვენი ცოდვა გამოისყიდა და ვინც არის დასაბამი ახალი ცხოვრებისა იესო ქრისტეში, რომელიც უკვე აქ იწყება დედამიწაზე ყოფნისას და გრძელდება მარადისობაში, ახალ სხეულში.
მაგრამ დავიკარგეთ სიყალბისთვის, სიცრუისთვის, ფულზე და ქონებაზე გაგიჟებისთვის, არა გულწრფელი ურთიერთობებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ასეთი ცხოვრებისაკენ გვიბიძგებს, მოგვიწოდებს და მიგვითითებს. დიახ, მადლობა უფალს, იესო ქრისტეს, რომელმაც ასეთი კურთხეული ცხოვრება მიბოძა, რომელმაც გამომარჩია და გამხადა ღირსი ასეთი ადამიანების გვერდით მეცხოვრა, როგორიც ბატონი რეზოა და როგორიც მისი ოჯახია, როგორებიც არიან ის ახალგაზრდები, რომლებიც ეხლა უკვე ახალგაზრდები აღარ არიან, რომლებმაც ჩემთან ერთად მიატოვეს საქართველო არა როგორც ტერიტორია ანდა ერი, რომლის შვილებიც ვართ, არამედ მცდარი მსოფლმხედველობა და დღეს ჩემთან ერთად იზიარებენ საერთო სიყვარულს, რომელსაც ჩვენი ცხოვრება მიგუძღვენით. ყველა უფლის მოყვარულს გისურვებთ, რომ ყოფილიყავით ასეთი დაკარგულები. ამით დავასრულებ საქმეს, გმადლობთ მოსმენისათვის. Where is thy sting, O grave? Where is thy victory? You thought you had a hold on me, but you were wrong. I've been set free. Oh, death, where is thy sting?